2011 წლის 3 იანვარს დილის 11 საათზე ავჭალის დასახლებაში პოლიცია მოთხი პიროვნება დააპატიმრა. ოთხივე დაკავებული ავჭალელია. 19 წლის გიორგი ჩუბინიძე, 18 წლის ლექსო ციკლაური და მამაშვილი თემური და ალექსანდრე. ალექსანდრე არასრულწლოვანია და მის გვარს ამიტომაც არ ვასახელებთ. დაპატიმრება ავჭალაში, იმ ტერიტორიაზე მოხდა, სადაც ერთი წელია თბილისის შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა მიმდინარეობს. მშენებლობის გამო რკინიგზამ იქ მდებარე სახლები გამოისყიდა და დაანგრია. სწორედ ამ ნანგრევებიდან აგროვებული ჯართის ქურდობის ბრალდებით დააპატიმრეს 4 ადამიანი. პოლიციის ინფორმაციით დაკავებულები რკინიგზის კუთვნილ ჯარს იბარავდნენ. გამოძიების ვერსიით 3 იანვარს დილით გიორგი ჩუბინიძე ავჭალაში ტაქსების სადგომზე იმყოფებოდა. ისაქნო ლექსის მარკის ავტომობილით ყოველდღიურად ტაქსაობდა. პოლიციის ინფორმაციით ჩუბინიძეს ავჭალელმა არასრულწლოვანმა ალექსანდრემ დაურეკა და ჯართის წაღება სთხოვა. ჩუბინიძე დათქმულ ადგილას რამდენიმე წუთში მივიდა, სადაც მას ლექსო ციკლაური და მამაშვილი თემური და ალექსანდრე დახვდნენ. ნანგრევების სიახლოვეს ავტომანქანაში ჯართის ჩატვირთვის დროს 4 მათგანი პოლიციამ დააპატიმრა. ავჭალის პოლიციის შენობაში 4 დაკავებულმა ქურდობის მცდელობა აღიარა, რის შემდეგაც 3 მათგანი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე გაათავისუფლეს. პატიმრობაში დატოვეს ტაქსის მძღოლი გიორგი ჩუბინიძე. ის წარსულში ნასამართლევი იყო და მისი საქმე განსახილველად სასამართლოს გადასცეს. გიორგი ჩუბინიძემ სასამართლო პროცესზე ქურდობაში მონაწილეობა უარყო, თუმცა მოსამართლე ბადრი კოჭლამაზაშვილმა მას 56 ლარის და 46 თეთრის ღირებულების ჯართის ქურდობის მცდელობაში მონაწილეობისთვის 8 წელი მიუსაჯა. სტუდია მონიტორმა ჩუბინიძის საქმე დეტალურად შეისწავლა. ჩუბინიძეები ავჭალის დასახლებაში ცხოვრობენ. გიორგის მამა დასუფთავების სამსახურში მუშაობს. დედა უმუშევარია. გიორგის 2 და სკოლის მოსწავლეა. 19 წლის გიორგი ღამით დასუფთავების სამსახურში მტვირთავად მუშაობდა. დღისით კი 06-ის მარკის ავტომანქანით ტაქსაობდა. ჩემ ბიჭი საღამოზე 5 საათიდან საღამოზე მიდიოდა დასუფთავების მანქანაზე მუშაობდა მუშად. იქიდან მოდიოდა ხოლმე ხან 2 საათზე, ხან 3 საათზე. ხო და დილით კიდე ტაქსაობდა, რომ ახლა მაინც 500 ლარი ქონდა შემოსავალი. და დილით კიდე რომ ტაქსაობდა 5 ლარი, 4 ლარი, მაინც ქონდა მაგ. დაკავებულის ოჯახის წევრები გიორგის დაპატიმრებას ასე იხსენებენ. რომ ჯართი მაქვსო ჩასაბარებელი, ჩამაბარებინეო. ახლა მაგას ქონდა მანქანაზე გაზის ბალონები და უფრო იაფად რუნდოდათ, რომ ჩაებარებინათ. ხო, ნო. წაიყვანეს, როგორც ტაქსი შოფერი, ტაქსაობდა. ყველა მიცის, რომ ტაქსაობდა და 5 წუთში დარეკა, რომ დედა დამიჭირესო. თითქოს ეს მოპარული იყო ჯართი, მაგრამ ჯართი არ იყო მოპარული. დაკავებულები და ავტომობილი ავჭალის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. პოლიციაშივე გადაიტანეს ჯართი, რომელიც რამდენიმე ჟანგიანი მილისგან, თუნუქის ნაჭრებისგან და მწყობრიდან გამოსული გასქურისგან შედგებოდა. ამ ფოტოებზე სწორედ ის ჯართია აღბეჭდილი. როგორც ჩუბინიძის მშობლები იხსენებენ, გიორგისთან ერთად დაკავებულები და მათი ოჯახის წევრები ამბობდნენ, რომ ჯართის ნაწილი რკინიგზისთვის დანგრეული სახლების ნანგრევებიდან ამოთხარეს. ნაწილი კი მეზობელმა აჩუქათ. თუმცა არაფერი მოპარული არ იყო ის ბავშვებს რაღაც დადიოდნენ რომ რაღაცას აკუჩებდნენ რომ რაღაცებსო. თავიდან ისინი ეძახოდნენ რომ გიორგი არაფერში ვაშია, უბრალოდ ტაქსია. დაჟე იმასაც ამბობდნენ რომ ჩვენო მოპარული ქონოდა იქ რამეო საერთოდ გიორგის არ ჩავრევდით. როგორც ზემოთ თქვით, მოგვიანებით ყველა დაკავებულმა აღიარებითი ჩვენება მისცა. სწორედ მათი ჩვენებები გახდა ჩუბინიძის წინააღმდეგ მთავარი მტკიცებულება. ჩუბინიძის ადვოკატი ამბობს, რომ ეს ჩვენებები პოლიციის ზეწოლის შედეგია. მოწმის დაკითხვის ჩვენებები, როგორც ტყუპის ძალი ისე გავს ერთმანეთს, წინასწარ არის ჩაწერილი თვითონ ის გარემოებაც, რომ და ჩაბეჭდილი კი არ არის ჩაწერილი, ჩაბეჭდილია, რომ თავს დამნაშავედ ვცნობ და მხოლოდ ხელმოწერები ღაქ გაკეთებული. რაც ხდება იძულებით, მოტყუებით, მუქარით, დაშინებით, დაპირებითაც, რაზეც გიორგი ჩუბინძე მილაპარაკიდაც, რომ მას დაპირდნენ თუ ხელს მოაწერდა, გაუშვებდნენ. დაკავებულთა მიერ პოლიციაში დაწერილი აღიარებითი ჩვენებების ნაწილი ერთმანეთს მართლაც ძალიან გავს.
ყველა მათგანი ყვება, რომ ტაქსის მძღოლ გიორგი ჩუბინიძეს დაურეკეს და ტელეფონშივე უთხრეს მოდი მოპარული ჯართი წაგვაღებინეო. Უფრო მეტიც, ელექტრონულად აკრეფილ ჩვენებებში ბეჭდვის დროს დაშვებული შეცდომებიც კი ერთნაირია. დაკავებულები ზუსტად ერთნაირად ყვებიან შემდეგ მომენტს. ამონარიდი ჩვენებებიდან. ჩვენთან მოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები, რომლებსაც განუმარტეთ, რომ ჩვენ ვიპარავდით ჯარტს. რის შემდეგაც მოხდა ჩვენი დაკავება. კითხვაზე გიპასუხებთ, რომ ჯარტი უნდა ჩაგვებარებინა უახლოეს ჯარტის მიმღე პუნქტში. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დაკავებული არასრულწლოვანიც ალექსანდრეს მამის თემურის ჩვენება. მიუხედავად იმისა, რომ კანონი პიროვნებას უფლებას აძლევს ნათესავის წინააღმდეგ ჩვენება არ მისცეს, მამა პოლიციას ასეთ ჩვენებას აძლევს. ჯარტის მოსაპარად წასვლის იდეა მომაწოდა ჩემმა შვილმა, რომელმაც მითხრა, რომ კონიაკის ქარხნის ნაკვეთებში ჯარტიაო. სადაც არის ვიცი, წამოდი მოვიპაროთო. მე და ჩემი შვილი ალექსანდრე წიკლაურთან ერთად წავედით კონიაკის ქარხნის ტერიტორიაზე, ხოლო გიორგი ჩუბინიძეს ჩემი შვილი დაუკავშირდა ტელეფონით და უთხრა, რომ მოდი მანქანი ჯარტის მოპარვა გვინდა და წაგვაღებინეო. ჩვენ არაფერი არ აგვაქვსო დაწერილი, არ დაგვიწერია. Да, თვითონ პროკურორი ეს ყველაფერი თვითონ პროკურორი წერს და თვითონ აფრიალებს ყოველ ასე იხსენებს ჩუბინიძის დედა ერთ-ერთი მთავარი მოწმის თემურის მონათხრობს, როცა მასთან მივიდა და სასამართლოში სიმართლის მოყოლას თხოვა. და მითხრა: ძალიან მეწოდებაო გიორგიო, ვიცი რომ უდანაშაულო, ვიცი რომ ყველაფერი თვითონ პროკურორმა გააკეთაო, შეხო ვიცი რომ მე არაფერი დამიწერიაო. რო თვითონ მოქონდაო ეს საბუთებიო და თვითონ აფრიალებდა ეს იმასო. აი მე რა ვქნაო, თვითონ დამიმუქრაო და აი მე სხვა არჩევანი არ დამჩავო, მაშინ მე უნამჯდარიყავიო. ჩუბინიძის მშობლები ამბობენ, რომ მათზეც და მოწმეებზეც სასამართლომდე ზეწოლა განხორციელდა და მოწმეებმა გიორგის ადვოკატთან თანამშრომლობაზე უარი თქვეს. მე პირადად და ჩემი მეუღლე გამოგვიძახა პროკურორმა და გვითხრა, რომ მაგათო ნუ დაძდევო, ჯერ ერთი არც დავდევდი. დაგიჭერთო. შენს და შენ ქმარცო. ეგრე გვითხრა ეგრე კაბინეტში. მითხრა რომ ესენი ჩემი მოწმეები არიან, შენ დაგიჭერთო მათთან მიხვალ. უბრალოდ სიმართლე რო არ გარკვეულიყო, ამიგძალა მათთან მისვლა და მათაც აუგძალა ჩემთვის რამე სიმართლის თქმა. მოწმეები არ მიიღო, პირადად ფოცხვერაშვილმა გააკეთა ყველაფერი. საბოლოოდ განაჩენში მოსამართლე დაეხტნო იმ პოლიციელების ჩვენებებს, რომლებმაც ჩუბინიძის დაკავება განახორციელეს და ჩუბინიძესთან ერთად დაკავებული სამი პიროვნების მონათხრობს. ნიშანდობლივია ის, რომ სასამართლოში სამი მთავარი მოწმიდან მხოლოდ ერთი, არასრულწლოვანი ალექსანდრეს მამა თემური დაიკითხა. სასამართლოში მხოლოდ თემურიმ დაადასტურა, რომ ტაქსის მძღოლი გიორგი ჩუბინიძე მისი და მისი შვილის თანამზრახველი იყო. ამ ჩვენებებზე დაყრდნობით მოსამართლემ განაჩენში აღნიშნა, რომ ჩუბინიძეს ჯარტის მოგროვებაში მონაწილეობა არ მიუღია, მაგრამ იცოდა ჯარტის უკანონო წარმომავლობის შესახებ. ჩვენ სასამართლოს ხდომის ოქმის მიხედვით, თავარი მოწმის თემურის ჩვენება შევისწავლეთ და იქ რამდენიმე უზუსტობა აღმოვაჩინეთ. მაგალითად, თემური ამბობს, რომ ჩუბინიძეს მისმა შვილმა დაკავების წინადღეს 2 იანვარს დაურეკა და ჯარტის წაღებაზე შეუთანხმდა. ფიჭური კომპანიისგან ამოღებული სატელეფონო ამონაწერით ეს არ დასტურდება. დოკუმენტის მიხედვით 2 იანვარს ჩუბინიძის ტელეფონზე არც ერთი შემავალი ზარი არაა დაფიქსირებული. სასამართლოს ხდომის ოქმის მიხედვით თემურის მონათხრობში კიდევ ერთი უზუსტობაა. მან განაცხადა, რომ 3 იანვარს მის შვილს ჩუბინიძემ დაურეკა. ჩუბინიძის ნომრიდან 3 იანვარს ერთადერთი გამავალი ზარია დაფიქსირებული და ისიც დაკავების შემდეგ საკუთარ ოჯახთან. ჩვენ იმ ადამიანებთან შეხვედრა გადავწყვიტეთ, ვინც ჩუბინიძესთან ერთად დააკავეს, მაგრამ სასამართლოზე აღარ დაუკითხიათ. პირველი ლექსო ციკლაურს მივაკითხეთ. ციკლაური დაკავებულთაგან ერთ-ერთია და პოლიციისთვის მიცემულ ჩვენებაში აცხადებდა, რომ ჯარც გიორგი ჩუბინიძესთან ერთად შეთანხმებით იპარავდა. ჩვენთან ღია საუბარს არ დათანხმდა და მისი ფარულად გადაღება მოგვიხდა. საუბარში ამბობს, რომ ჩუბინიძე დამნაშავე არაა. ლექსოსთან საუბარი რამდენიმე წამში დედამისმა შეგვაწყვეტინა. იქ წერიაო და ასეს პროკურორმა ჩემგანაც არავის არ დელაპარაკა. თუ რამე აინტერესებს მოდი მოვიდო ჩემთან. არა, პროკურორთანაც მივალ ყველასთან მივალ. ხო და ბავშვის არ დაკითხონო. ლექსოს დედა დაჟინებით იმეორებდა, რომ სხვებთან საუბარი მის შვილს პროკურორმა აუგრძალა. ხო და პროკურორმა და თვითონ სწორხოთაშენ ეგრესო. საბოლოოდ მხოლოდ რამდენიმე კითხვის დასმა მოახერხეთ. იმას ვინ დაურეკა ამბით გიორგი იმ პატარა თემურის შვილი? ხო. და რა უთხრა?
მოიპაროთო ჯარში. აა, შეაკუთხა, შედი ახლა შენ არა უდა რომ შენ არა. აი, გულამნაშავია ის ბავშვი. რაც იყო, რაც ასჯერაც ხიცა იციე თუ ყველამ და რა ვთქვი. ნაცეთერი ზეგა. ლექსო დამნაშავია გიორგი ჩუბინიძე. შედი, მაგასაცა შედი აღანელია. ჩვენ რამდენჯერმე მივედით კიდევ ორი მოწმის მამაშვილის სახლში, სადაც თემურის მეუღლესთან, ოჯახის დიასახლისთან შევძელით გასაუბრება. კიდი გზაზე მოაღრევებული ჯარცი იყო და ართვლიდნენ ნახლა მოკარულად მე. ქართული ხა ამერ რო წავიდა ბავშვი ჯარის საგროვებლად, მე ჩავთვლიდი მას მოკარულად სწორი ხა თუ კი მოიპარავს ჩემი შუ და ასე ღიად დღისით მზისით და დაინახავს ყველა ხედავს და მას დაიჭერენ მეს მეწოდინებოდა დედა ვარ ბოლოს და ბოლოს და მილიონის გულიზე მილიონიც რომ აიღო მის გულიზე არ გაუშვებდი ჩემი შუს. მამაშვილთან დაკავშირების მიზნით მათ სახლში რამდენჯერმე მივედით და დავრეკეთ. ოჯახის დიასახლისი ყოველ ჯერზე პროკურორისკენ მიგვითითებდა. იყავით პროკურორთან და ის გამოიძიეთ ყოველ. ძალიან გეხოთ, ნუ არ მოყვართ და შეგვაწუხეთ. უყვართ და ჩაგვანდეთ უხომ მდგომარეობაში. იქ ძანდით პროკურორთან, საქმე იყავით, რა არის საჭირო, მაგრამ ეს არ არის მერაქმა. ის ვიცხან ვიძახით, არ არის დამნაშავე, ჩემი ფრანგელი დამნაშავე, აქციაობების ბოლსია დამნაშავე. საბოლოოდ თემურისთან გასაუბრება მაინც შევძელით. შეგახსენებთ, რომ თემური პოლიციაში და სასამართლოში მიცემულ ჩვენებებში ამბობდა, რომ ჯართი წინასწარ განზრახვით მოიპარეს და ტაქსის მძღოლმა ჩუბინიძემაც იცოდა, რომ მოპარული ჯართი უნდა წაეღო. სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ ჩუბინიძისთვის არავის უთქვამს, მოპარული ჯართი წაგვაღებინეო. მოვიპარეთ ჯართი და წაგვაღებინეო, ასე უთხრეს ჩუბინიძეს. იმას ეკუთვნის და ეგარის მერე გამოწნეებ რომ ტინგლის ტერიტორიიდან მიიღებ თქვენი არ არის ეგ. გასამართლებული ადამიანები და მათი ოჯახის წევრები ამბობენ რომ ეს ჯართი არ მოუპარავთ, დღისით მზისით შეაგროვეს. შეგროვების მიზეზად მძიმე სოციალურ მდგომარეობას ასახელებენ. ამონარიდი ერთ-ერთი დაკავებულის ჩვენებიდან. ოჯახში გვიჭირს მატერიალურად, ყოფილა შემთხვევა, როცა პური საყიდელი ფულიც არ ქონია. ჩემი ოჯახის წევრები არიან უმუშევრები. ამის გამო მინდოდა ჯართის მოპარვა და ჩაბარება. ვაღიარებ მთლიანად და ვინანიებ. ჩვენება დაწერილია ჩემი კარნახით. წავიკითხე სწორია და ვაწერ ხელს. ჯართის შეგროვებას რომ ქურდობა დართვლიდნენ, ამასვე ადასტურებს ერთ-ერთი შემთხვევითი მოწმე, გერონტი სვიმონიშვილი, რომელიც ჯართის შეგროვების ადგილის სიახლოვეს მდებარე საცხობში მუშაობდა. შევეცარი სუბოკ ავტომანქანაზე ახალგაზრდა ბიჭები ტვირთავდნენ ჯარტს. აი გასქურის ძველი გასქურა იყო და მკითხე ამ ბავშვებსო. ეთ ხوار მოგიპარიათ. რამე შარში არ გაებათ. არა გვაჩუქა სახლის პატრონი. გერონტი ამბობს რომ ჯარტის წარმომავლობით ტაქსის მძღოლიც დაინტერესდა და ახალგაზრდებს უთხრა მოპარული არ იყოს, შარში არ გამხვიოთო. მე ძღოლით შეეკითხა. ბიჭებო, რა მე არ გადამკიდოთო, მითხარითო მოპარული ხომ? არაო, მოგცაო სახლის პატრონმა გვაჩუქაო. სვიმონიშვილმა სასამართლოს წერილიც მისწერა. ნანახი მოუთხრო, პროცესზეც მივიდა და მოწმედ დაკითხვაც ითხოვა. თუმცა არც საქალაქო და არც აპელაციო სასამართლომ სვიმონიშვილი არ დაკითხა. ამ საქმეში კიდევ ერთი საინტერესო დეტალია. საქმის მასალების მიხედვით დაზარალებულად საქართველოს რკინიგზაცნეს. ორგანიზაციამ, რომლის წლიური მოგება ათეულობით მილიონს აჭარბებს, ქურდობის მცდელობით 56 ლარით და 46 თეთრით იზარალა. გამოძიებამ და სასამართლომ ჩათვალა, რომ ლითონის მილი, თუნუქის ნაჭერი და გასქურა რკინიგზას ეკუთვნოდა. ნიშანდობლივია ის, რომ საქმეში არ დევს დოკუმენტი, რომლითაც დადასტურდებოდა, რომ ეს ჯართი რკინიგზის ბალანსზე, რკინიგზის საკუთრებაში ირიცხებოდა. ერთადერთი დოკუმენტი, რასაც გამოძიება დაეხტნო, რეესტრის ამონაწერია, რითიც დასტურდება, რომ შემოუღობავი, ნანგრევებით დაფარული მიწის ნაკვეთი, სადაც 4 ადამიანის დაკავება მოხდა, რკინიგზის საკუთრებაა. ამ ჯარჩი ყველაზე ღირებული ძველი გასქურაა, რომელიც რამდენიმე მოწმის მონათხრობის მიხედვით რკინიგზას არ ეკუთვნის. 10 წლის წინ რო ვიყიდე სახლი, ყველამ რაღაცები მაჩუქეს და იმან თავისი ძველი გასქურა მაჩუქა და რომ მივიტანე, მითხრეს, რომ ვერ გამოიყენებო ამასაო და მე გდოიქა რა, ვერ გამოიყენე მაშინვე უკვე. აღნიშნული გასქურა ვასილ ბურკაძეს ეკუთვნოდა. ბურკაძე პროფესიით უცხოენების სპეციალისტია. დღეს თარჯიმნად მუშაობს. დაახლოებით 10 წელი ავჭალაში ცხოვრობდა. მისი სახლი რკინიგზის დერეფანში მოყვა. სახლი ნივთებისგან დაცალა და რკინიგზას დაუთმო. მოიდნენ ეს პატარა ბიჭები, თუ დადიოდნენ ხოლმე, რაღაცას ეძებდნენ.
ჯართან, მართულთან რაღაც ეგეთი ბიჭი. მაგათ მამებსაც ვიცნობ იქ. 10 წელი ვიცხოვრე მანდ. ხო და მთხოვეს რომ ესაო ძველი გასკურა გააქო შენო ვიცით, იმიტომ რომ 10 წელიწადი მედო აივანზე. ხო და მოკლედ მივეცი ამ ბიჭებს, წაიღეთ მეთქი და გაიტანეს. რამდენიმე დღის მერე რომ მივედი ამ სახში უკვე ბოლოისი 2 დღის მერე რომ მივედი წამოსაღებად, მეზობელმა ეგ ამბავი მითხრა რომ ის შენი ის რომ მიეციო გასკურაო, ის ბიჭები დაიჭირესო. ხო და ესე მოულოდნელი იყო ჩემთვის ძალიან ეგ ამბავი. რა თქმა უნდა ჩემი იყო ეს გასკურაღაც. ძველი იყო თუ ახალი იყო, ჩემი იყო. იმათ ჯერ ჩაბარებული არ ქონდა. სახლი ჩაიბარა რკინიგზის წარმომადგენელმა, ჩემი დიშვილი მივიდა 4 იანვარს. და მე ამათ მივეცი 2 იანვარს. ბურკაძემ სასამართლოს წერილი მისწერა, სადაც აღნიშნავდა რომ გასქურა მისი იყო და სასამართლოზე დაკითხვას ითხოვდა. იმ ჯარჩი როგორც მითხრეს, თავარი საგანი ესე იგი, ყველაზე ძვირფასი იყო ჩემი ეს ძველი ჯაბახანა ისა. გასქურა. ეგერ მითხეს, ყველაზე ძვირფასი მოპარული, როგორც ვითომ მოპარული მათთვის ეგ იყო. ამიტომ მე მეგონა რომ მე ვიყავი თავარი მოწმე. სასამართლოზე ვიჯექი და არავინ არ გამომიძახა, მე იმან გამოაცხადა მოსამართლემ რომ იმათ რა ქვია, მოწმეებად სხვები ჩამოთვალა, ვინ იქნებიან შემდეგი სტომისის დაბარებულები და მე არ ვიყავი იქა და გამოგვიშეს. იგივე თითქმის იგივე დავწერე და თხოვდია მოსამართლეს რომ მე ვარ დაზარალებული თუ დაზარალებული ქვია ამას წყალებში და დამიძახეთ მე როგორც მოწმე მეთქი, ვიტყვი რაც ვიცი მეთქი და ჯერჯერობით არავის არ დაუძახი ამის მერეც. საბოლოოდ საქალაქო და სააპელაციო სასამართლომ ჯართის პატრონად და დაზარალებულად საქართველოს რკინიგზა ჩათვალა. 56 ლარის ჯართის ქურდობაში მონაწილეობისთვის ჩუბინიძეს 8 წელი, 2 თვე და 26 დღე მიუსაჯეს. ეს სასჯელი ნაწილობრივ ჩუბინიძის წარსულში ნასამართლეობამ განაპირობა. როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, ჩუბინიძე ნასამართლევი იყო. პირველად ის ქურდობისთვის გაასამართლეს. იმ დროს არასრულწლოვანი იყო და თითქმის 4-წლიანი პირობითი სასჯელით გაათავისუფლეს. პირველი საქმის მასალებიდან ჩვენ მხოლოდ საბრალდებო დასკვნა მოვიძიეთ, რომლის მიხედვითაც 2008 წლის 17 იანვარს ზახესის დასახლებაში რამდენიმე პიროვნებამ ერთი სახლი გაქურდა, საიდანაც ძვირფასეულობა, 400 ლარი და საყოფაცხოვრებო ნივთები წაიღეს. მეორე დღეს ნაკურდალი ნივთებიდან ერთ-ერთი, ბავშვის სათამაშო, დათუნია ჩუბინიძის სახლში აღმოაჩინეს. საბრალდებო დასკვნის მიხედვით, სხვა რაიმე მტკიცებულება სამართალდამცავებს არ მოუძიებიათ. მშობლები ამბობენ, რომ გიორგის ქურდობაში მონაწილეობა არ მიუღია და სათამაშო მეზობელმა გიორგის დისთვის გადასაცემად აჩუქა. პატამო მომცავის კუკლიაო მითხრაო, შენ დაიკო საჩუქეო. ჯერ თავიდან არ ვართმევდი, მე რა თმინდა სათამაშოებს, მაგრამ ბავშვობაში მაგე თამაშია და იმას არ თამაშობდა კუკლიებსა და ხა ბიჭია და რა თუნდა კუკლია და შენ პატარა და საჩუქეო. მე რაო? ხო და იმტავში 5 წუთში, 10 წუთში, რა ვიცი რა, ფეხდაფეხ მოვიდნენ ეს და გასაუბრებაზეო. ხო და მაშინ მე მილიცია მოვიდა თვითონ. ორივე საქმეს რამდენიმე საერთო დეტალი აქვს. მაგალითად ის, რომ ადვოკატი ორივე საქმეში ერთი და იგივე პიროვნება, ნინო ნინოშვილი იყო და როგორც ოჯახი იხსენებს, ორჯერვე პოლიციამ მიიწვია. პირველ საქმეშიც ის იყო? კი, ადვოკატი. ვენ იპოვეთ მაშინ? არა, მაშინ მე დაურეკეს ზაგესის პოლიციამ, მაშინ 5 წუთში, 10 წუთში აღმოჩნდა ის ნინო ნინოშვილი მან და ხო და ესე აღმოჩნდა, ესე გავიცანი ის ადვოკატი. ხო, ეგრე მითხრა რომ უნდა აღიაროსო. ოჯახის თქმით, გიორგი დანაშაული ადვოკატის რჩევით დაიბრალა. ამასვე ამბობს თავად გიორგი ჩუბინიძე. რატო აღიარე თავი რომ თითქოს იპარავდი და იცოდი და შემდეგ რატო გაგაკი რა მოხდა? აი, ახლა კაცო მითხრა, მაგრამ აგიწა. რომელმა კაცმა, ნინშვილმა? დიახ. აი, რა გითხრათ რომ? აღიარეულა. რა მოხდება თუ აღიარებ? გავისამეო რა ვიცი. ამას უარყოფს ადვოკატი ნინო ნინოშვილი. ამბობს, რომ საქმეში პოლიციის მოწვევით არ ჩართულა და ორივე შემთხვევაში ოჯახი დაუკავშირდა. ნინოშვილი ამბობს, რომ აღიარებაც ნებაყოფლობით მოხდა. ინტერვიუში ამბობენ, რომ ორივე შემთხვევაში თქვენი ჩართვა მოხდა პოლიციის მეშვეობით. ანუ პოლიციამ მიგიყვანათ თქვენ როგორც ადვოკატი მათთან. არა, ეს არ არის სიმართლე, ვინაიდან ახლა პოლიციას მე იქ არ მივყვანი ვარ, მე მქონდა ოფისი დიდუბეში. ხო და პირველადაც მოვიდნენ თვითონ და მეორედაც დამიკავშირდნენ თვითონ. ოჯახს მე ძალიან კარგად ვიცნობდი. ეს ჩუბინძის გულწრფელი აღიარება იყო, ასე ვთქვათ.
და გაიზიარა კიდევაც პროკურატურამ, მინდა დავა, მეტყვი რომ პროკურატურამ არა მარტო ის რომ ჩუბინძემ აღიარა, არამედ მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებითაც შევიდა მდგომარეობაში და მოვილაპარაკეთ კიდევაც რომ ჯარიმის გარეშე იქნებოდა საპროცესო შეთანხმება და ჩუბინძეებმა ნინოშვილის საქმეს ჩამოაცილეს. სასამართლოში გიორგის ახალი ადვოკატი იცავდა. Процесების პარალელურად საპროცესო შეთანხმებაზეც იყო მოლაპარაკება, თუმცა ოჯახმა თანხის გადახდა ვერ შეძლო. მივედით პროკურორთან 10000 მთხოვა გაშვებაზე, აბა იშოვი მე, უთხარი 10000 მე არანაირი შანსი არ მაქვს, თამდე 5 ითხოვდა და მე 4 არა უკვე მე 3-ზე ჩამოვიდა და ბოლოს 2000 მოითხოვა, იქნებ 2000 მაინც იშოვ, თავიდან 5000 ითხოვ. ვიციო უდანაშაულო ვიყავიო ციხეზეო, ნახეო, ველაპარაკეო, მაგრამ უნდა იჯდეს ესეთი კანონი. პირობით ჰქონდა უნდა რა ვქნა. ვერ გაუშვებო. Ну, ასე იგი, თუ 10000 მივცემდი, გაუშვებ და თუ 2000 გადავიხდიდი, 2 წელს მისცემ და ნუ ახლა რო ვიცოდით, რომ უდანაშაულო იყო, რაღაც იმედი ჰქონდა, რომ პროკურორი იქნება სამართლიანი. და მოსამართლებიც იქნებიან სამართლებიც, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი ცრუ ყოფილა. დაახლოებით 5 ლარი საქმე იყო და ეს 5 ლარი 8 წელი დაუჭდა. ჩემ ვაჟს, აი ეს არის სიმართლე. ხა რამდენი წელია რა, რამდენი ხანია? 1 წელიც არ არის ჯერ, მაგრამ კიდევ დაახლოებით 7 წელი ნახევარი კიდე აქვს დარჩენილი. ნიშანდობლივია ისიც რომ ჩუბინიძის საქმე ორჯერვე პოლიციის ერთი და იგივე განყოფილებამ გამოიძია. პროკურორიც ორივე საქმეში ერთი და იგივე პიროვნება, ალექსანდრე ფოცხვერაშვილი იყო. ჩუბინიძის საქმეზე კომენტარი მთავარ პროკურატურას წერილობით თხოვეთ, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ ტელეფონით გავესაუბრეთ ჩუბინიძის საქმის პროკურორს ალექსანდრე ფოცხვერაშვილს. განაჩენია დამდგარი იყო საქმე და ვერანაირი პასუხი ვერ გაგცნობთ. ეს გადაწყვეტილება მიღებულა განაჩენიდან და რომელიც ვარ გაქცეთ. მაგრამ თქვენი პოზიცია ხო იყო იქ რომ 56 ლარისთვის? არა, არა, ეს განაჩენი დგას საქმეზე, ხო? ხო, ახლა რა თქმა უნდა განაჩენის მიერ მომზადებული თქვენს მიერ მომზადებული განაჩენი დგას უკვე და ვერა ვოდიში და ვერა მე პასუხი ვერ გაქცეთ საქმეზე, ხო, ეს დაუნდობელი. აი, დაგვიგონ 56 ლარი ჯარტის ქურდობის მცდელობისთვის ორ ახალგაზრდას პირობითი სასჯელი შეუფარდეს. კიდევ ერთ პიროვნებას თემურის 4 წლიანი პირობითი და 3000 ლარიანი ჯარიმა. ტაქსის მძღოლი გიორგი ჩუბინიძე უკვე 1 წელზე მეტია სასჯელს გლდანის მერვე საპყრობილეში იხდის. მისი საქმე დღეს უზენაეს სასამართლოშია და ქართული სასამართლოს ბოლო ინსტანციის განაჩენს ელოდება.